Saprotesto akcija telekompanija IMET tan studentori organizacijebis da mosavleta kavshuri etherši gadacemebis ghame shorenastan da simartlis drois chvenebas aprotesteban. Akcijis monetzelebi amtkiceban rom orive gadacema mozardebis garqnas emsakhureba ris gamots saprogrammo badidan unda amoixon. Chven vaprotestebt im gadacemebs romlebis gashukta ეს პოლოხანებია ტელეკომპანია იმედის საშუალებით, კერძოდ ეს შორენა საღამო და სიმართლის დეტექტორი, რომლებიც პირდაპირ მოწოდებულია მოზარდითაობის გაყვნისაკენ. ამ გადაცემაში იყო თითქოს ქორწინებამდე ურთიერთობა სტაბილურ ოჯახის შექმნისთვის არის აუცილებელი, ესეც არასწორია და ესეც გაყალბება იმ ფაქტებისა. ვაპროტესტებ მოზარდითაობის გაყვნას აი ამ ტელეარხის ეთერით, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენ გარყვნას და ათასიები წელს. შეიძლება ითქვას რომ თქვათ რომ ეს გადაცემა გადის ღამით და მოზარდითაობამ არ უნდა უყუროს, მაგრამ ვიდეო ორგელები 24 საათის განმავლობაში ტრიალებს ეთერით და ამისთვის მიუწევთ ხელი.